მოგესალმებით ლომ. დევანდელ Iron Punch-ის შეჯიბზე, სადაც გავარკვევთვისა აქ უფრო ძლიერი დარტყმა. ყველაზე ძლიერი მსოფლიოში arm wrestler-ის შეჯიბრება ყველაზე ძლიერ strongman-ს. ოფიციალური აპარატი Iron Punch დგას მისამართზე რუსთაველის გამზირი 57 და ფოლოვით Instagram გვერდი Iron Lasha. ეხლა კი დავიწყოთ. შესანიშნავი დარტყმა. Da shedegi 2528. Ekhla ki gadavdivart meore monatsileze Konstantin Janashia. Fenomenaluri dartva